კაცი უღრალი ტყიდან გადავილ ხეებზე კაროჩე დათომის გზებს აკეთებს ახლა მართლა უმადური უნდა იყოს რაც უნდა ახვარი იყოს კაროჩე და რაც უნდა ბევრი რამე შეგოდეს აკეთებს ბიჭო ახლა შენ და შენ უნდა იყო უმადური მართლა რომ აყოლელი ამ ხებრე ხალხს ესმის ხოები რა თქვიდა უდა ხერმილო და ხე გაგებაში არ იყვენ რა იყო მაი ხე რა გადავადგენს და ამ ხემდე არ ვიცი რა ხია შენ მომადგენზე ხომ ხარ მაგრამ ხელო უკრავი თხე თხე იყო ბიჭო და კაცი რა და რა აკეთებს ახლა ვერ გევიგე და ხემი ამ შეულებო დაჭრი ხო просто მადური არ უნდა იყო აკეთებს მაი კაცი ახლა მაგას ვერ წაართმა რა ფულს იხდის არ იხდის არავის პრობლემა არ არის მაგი და არავის საქმე არ არის და არავის ჯიბეს არ აღდება და არავის ბიუჯეტს თუ არა არ მითხრა ახლა ბიუჯეტში ყველაფერი ხუთიანზეა დაწყობილი და აუტო ხებში ხარჯება ფულს კარგი და ამ ქვეყანაში არ უშოვია აჭებულს მე რას წინ დემას თავხა შვილების გამორგავს თუ სახელმწიფოს გამორგავს გლეხისთვის შეუვალი იქნება. ესეთი სტატიაში წერა გასაც სადღეი გასდები მომდე ხალხიდანიო. სიცოცხლეს უხამსრიებს. მას საუკუნეს ქვეთ აღა იყოს ხე. საუკუნე და სერიოზა იყოს. კითხვა მეცელი სტატიაში სტატია იყოს სპეციალური.